ჟურნალისტები აპროტესტებენ სოციალური მედიის შესახებ შემოთავაზებულ კანონს, რომელიც, როგორც ისინი ამბობენ, დამოუკიდებელ ჟურნალისტიკას საფრთხეს უქმნის. ბიანეტი თურქეთის ერთ-ერთი უძველესი დამოუკიდებელი ვებგვერდია. აქ ახალი კანონის გამო განგაში აქვთ გამოცხადებული განსაკუთრებით შემოთავაზებული ახალი კრიმინალური ქმედების შესახებ, რაც თურქეთის ხელისუფლების მიერ განსაზღვრული ყალბი ახალი ამბების ან დეზინფორმაციის გამოქვეყნებას მოხვება. თუ პარლამენტი ამ ახალ კანონს მიიღებს, შეიძლება უბრალოდ ახალი ამბების გამოქვეყნებისთვის ციხეში აღმოჩნდე. ეს ჟურნალისტებში შიშს გააჩენს და შეიძლება მათ მეტი თვითცენზურის ისკენ. თავრობის მხრიდან წამყვანი მედიის კონტროლის პირობებში ინტერნეტზე დიდი და მრავალფეროვანი დამოუკიდებელი მედია იმ დონემდე განვითარდა, რომ რეიტინგებით წამყვან მედიას გაუტოლდა. შემოთავაზებულ კანონ სოციალური მედიის შესახებ ზოგიერთი ხედავს, როგორც ამ წარმატებაზე მთავრობის რეაქციას. ისინი ამას იყენებენ, რათა ყველაფერი დაბლოკონ, ყველაფერში რას გულისხმობ, ყველაფერ ოპოზიციურს. კანონი ნებისმიერი ოპოზიციური ხმის ჩასახშობადაა გამიზნული. ამიტომ ცდილობენ დეზინფორმაციის კანონი შემოიღონ. შემოთავაზებული კანონის თანახმად, ნებისმიერი, ვინც გამოაქვეყნებს ან გააზიარებს იმას, რასაც ხელისუფლება დეზინფორმაციად ჩათვლის, 3 წლით ციხეში აღმოჩნდება. სოციალური მედია პლატფორმები, როგორიცაა YouTube და Twitter, რომლებსაც თურქეთში ოფისები აქვთ, შემოთავაზებული კანონის მიხედვით ვალდებული იქნებიან გაამჟღავნონ ნებისმიერის ვინაობა, ვინც გამოძიების ქვეშ იქნება. შემოთავაზებული კანონი გამოჩნდა იმ დროს, როდესაც მომავალ ივნისში საპრეზიდენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს. თურქეთის მთავრობა ამბობს, რომ სოციალური მედიის გამაკონტროლებელი კანონი არ განსხვავდება იმ კანონებისგან, რომლებიც ევროპაში უკვე მოქმედებს, და არა განსხვავებული აზრის ცენზურისთვის, არამედ საზოგადოების დაცვისთვისაა გამიზნული. მაგრამ უფლებადამცველი ჯგუფები ევროპულ კანონებთან შედარებას უარყოფენ. I believe you cannot compare Turkey to Germany. ჯერ არ უნდა შეგიძლიათ თურქეთი გერმანიას ან საფრანგეთს ან ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას შეადაროთ. გულწრფელი თუ ვიქნებით, თურქეთი უფრო რუსეთს წააგავს. თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკას გადახედავთ სოციალურ მედიაში აქტიურობის გამო, წელიწადში 5-6000-ზე მეტი ადამიანის გამოძიება ხდება. უფლებადამცველი ჯგუფების თანახმად, თურქეთი მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესია ჟურნალისტების ციხეში გამომწყვდევის მხრივ. მაგრამ ბიანეთში შიშობენ, რომ ციხეში აღმოჩენის შიში მათ მკითხველებზეც მოქმედებს. ამ კანონით მთავრობა ცდილობს ახალ ამბებზე ადამიანების გამოხმაურება აღკვეთოს. კითხველებს არ შეეძლებათ ამ ახალი ამბების სოციალურ მედიაში გაზიარება. საკუთარ WhatsApp-ის ჯგუფებშიც კი ვერ გააზიარებენ. თავრობა ახალ კანონს წარმოადგენს, როგორც საერთაშორისო ტენდენციის ნაწილს, რომელიც სოციალური მედიის ბოროტად გამოყენებას ზღუდავს. მაგრამ კრიტიკოსები ამბობენ, რომ ეს არის სასოწარკვეთილი მცდელობა ჩააჩუმონ ოპოზიცია არჩევნების წინ, რომელშიც, როგორც კვლევები აჩვენებს, მთავრობა დამარცხდება.